გამარჯობა. დაგიბრუნდით ახალ არენაში და ჩვენ დღევანდელ გადაცემაში ბოლო პერიოდის ყველაზე აქტუალურ ქართულ საფეხბურთო თემაზე ვისაუბრებთ. ამისათვის კი სტუდიაში მოვიწვით ამ გამარჯვების მთავარი შემოქმედი, ახალგაზრდული ნაკრების მთავარი მწვრთნელი რამაზ სვანაძე. რამაზ, დიდი მადლობა მოგზაურობისათვის და პირველ რიგში გილოცავ ამ ძალიან დიდ წარმატებას. პირველ რიგში მოგესალმები, მადლობა მოლოცვისთვის, ასევე მოწვევისთვის. დიდი ხნის ურთიერთობის მიუხედავად, ჩემი პირველი სტუმრობაა თქვენთან და გარწმუნებული ვარ, ძალიან საინტერესო ჩაივლის, როგორც ყოველთვის თქვენი გადაცემა. როდესაც იწყებოდა შესარჩევი ციკლი, ელოდი თუ არა, დღეს, ნოემბერში უკვე, ნოემბრის ბოლოს იქნებოდი გამარჯვებულის გუნდის მწვრთნელი. Ну, ველოდი თუ არა, ესე თამამად ვერ ვიტყვი რომ ველოდი, მაგრამ ჩვენი მთელი ეს პროცესი, სამუშაო პროცესი, რომელიც თავიდან დაიწყო და ჩვენ მთელი ჩვენი დაგეგმარება და მიმართულება სწორედ იქეთკენ იყო, რომ ჩვენ საბოლოო ჯამში მიგვეღწია იმას, რომ კიდევ ერთხელ გვეთამაშა ევროპის ჩემპიონატზე, უბრალოდ საწყის ტურებში, ამაზე ხმამაღლა საუბარი ნამდვილად არ იქნებოდა ჩემგან მიზანშეწონილი, არ იქნებოდა ერთი მარტივი მიზეზის გამო, იმიტომ რომ ევროპის ჩემპიონატის დასრულების შემდეგ რომელიც ჩარშენ გაიმართა ჩვენთან საქართველოში. ძალიან ბევრი ახალი ფეხბურთელი ყავდა, სულ რამოდენიმე ფეხბურთელი იყო, რომელიც ძველი გუნდიდან დარჩა, ამიტომ ჩვენთვის ნომერ პირველი ამოცანა მაინც იყო ის, რომ ძალიან მოკლე ვადებში, ძალიან მოკლე დროში გუნდი შეთამაშებულიყო, საკუთარი ხელწერა შეეძინა, თავისთავად გჭირდებოდა პლუს შედეგი და ეს ორი ერთად შეთავსებით მოკლე დროში დამეთანხმებით ალბათ რომ არ არის ადვილი მისაღწევი, მაგრამ სადღაც მეოთხე მეხუთე ტურიდან თქო ჩვენ უკვე რეალურად ნახეთ ჩვენი ძალა, პლუს ამას დაემატა ის რომ საკმაოდ დიდი მარგი ჰქონდა ჩვენ ქულების და უკვე შეგვეძლო რეალურად გვებრძოლა გასვლისთვის, ამიტომ უფრო ალბათ წლის ბოლოს შარშან უკვე დაიგეგმა ის რომ ჩვენ მინიმუმ უნდა გვეთამაშა ფლეი-ოფი და ისევ კიდე ერთხელ გვეცადა რომ გავსულიყავით ევროპის ჩემპიონატზე, მიხარია და სასიხარულო რომ ეს ყველაფერი მოახერხეთ. ო, ყველა ძალიან გვიხარია და აი წინა ევროპის ჩემპიონს რო დაუბრუნდეთ, მართლა ძალიან ძალიან მაგარი იყო რა, ესე უხეშად ვიტყვი, მთელი ეს გარემო რაც ხდებოდა მოსამზადებელი პერიოდი, საოცარი ორგანიზება, ამას ვერავინ ვერ უარყოფს რა და ყველა აღიარებს ამას, მაგერ იქნება სლოვაკეთში და ვნახავთ რამდენი ხალხი, მე ვერც მივა, სტადიონები არ ეყოფა უბრალოდ, იმ ხელა სტადიონები არ არის, რაც დინამო არენა და მიხეილ მესხია და უბრალოდ რამდენად რთული იყო აი ამ ზეიმის შემდეგ, იქ იყო უიღბლობ, ამაზეც კითხავ მე აუცილებლად და ამ ხელა ზეიმის შემდეგ კიდევ ერთხელ ცდა იმის რომ ნულიდან იწყებ და კიდევ უფრო რთულია, გამარჯვებული შემდეგ კიდევ უფრო რთული იყო მიღწევა ამის და შენ თავში რამდენად გჯეროდა ამის რომ იმ შემადგენლობით მიაღწევდი ამ ყველაფერს? პირველ რიგში ისევე ევროპის ჩემპიონატს დაუბრუნდებიდან მართლა ძალიან ძალიან ბედნიერი დღეები იყო, რა თქმა უნდა ჩემთვის, ძალიან ჩემი გუნდისთვის, სტაფისთვის, ცელ ფედერაციის და ქვეყნისთვის და იმიტომ რომ რეალურად ეს იყო პირველი შეხება იმ დიდ ფორუმთან, რასაც უკვე ევროპის ჩემპიონატი ქვია, რა თქმა უნდა 21-ის დონეზე, მაგრამ მაინც ჩვენთან ევროპული დონეში გადაწყვეტა, ევროპულ დონეზე სანაკრებო დონით მე რიგით მეორე შეჯიბრი არ არის პატარა. რა თქმა უნდა, ძალიან დიდი ფაქტი იყო, ორგანიზება იყო ბწკინვალე და გეთახმებით აბსოლუტურად მაგაში და უბრალოდ ჩვენ უცებ მოხდით ისეთ გარემოში, რომელშიც მანამდე არ ყოფილვართ არ ჩვენ, არც ფეხბურთელები და ალბათ არც ძლიერი ქვეყანა, იმიტომ რომ შინ მასპინძლობა ერთი რომ რა თქმა უნდა ეს არის პლუსი არის ყოველთვის, მაგრამ ამავე დროს არის ძალიან დიდი წნეხი და პლუს გამოცდილება და ძალიან კარგი იყო ის ყველაფერი, რომ ჩვენ ამ ყველაფერს გაუძელით ყველამ ერთად და ძალიან ღირსეულად გამოვოდით ამ სიტუაციიდან. ევროპის ჩემპიონატის დასრულების შემდეგ მთავარი мотиваცია ჩემი იყო ზუსტად ის, ეს გამო ჩვენ დღეს ახავართ შეკრებილი, იმიტომ რომ ერთია, როდესაც შენ იღებ მასპინძლის სტატუსს და უკვე გარანტირებულად იცი, რომ შენ უნდა მიიღო მონაწილეობა ევროპის ჩემპიონატზე, ამისთვის დაგეგმარება და მზადება აბსოლუტურად განსხვავებულია, იმიტომ რომ ჩვენ მქონდა სრული ორ წელიწად ნახევარი იმისთვის, რომ მზადყოფნაში შეხვედრილიყავით ჯგუფის თამაშებს. მეორეა, როდესაც უკვე ეს ფორმატია ძველი ტრადიციული, რომელიც ჩვენ ახლა გავიარეთ, ამიტომ მე როგორც ნას мотиваცია ყველაზე დიდი მქონდა იმაში, რომ თაობის ცვლის მიუხედავად ის სტანის ძვის გადაგველახა ისევ ეს ეტაპი უკვე გამოცდილი ბევრად, როგორც გუნდი მიუხედავად იმისა, რომ ფეხბურთელები შეიცვალა, ეს გუნდური გამოცდილება ყოველთვის რჩება. სამწნელო სტაპი იგივე იყო, თავი ცვლილი იგივე იყო, ხელმძღვანელობა იგივე იყო, ამიტომ ამის мотиваცია ჰქონდა, რომ კიდევ ერთხელ გვეცადა ჩვენის, რომ უკვე ჩვენით გადაგვალახა და სპორტულას მიგვეღწია იმისთვის, რომ გვეთამაშა ევროპის ჩემპიონატზე და პლუს დაგვიჭირა ის პოზიტიური დინამიკა, რომელიც ბოლო სამ წელიწადში განსაკუთრებით ძალიან ბევრია ჩვენ სანაკრებო ფეხბურთში და ეს ძალიან კარგია და ჩვენ მეთამამად შემულია უკვე თქვა, რომ ჩვენ უკვე ელიტის ნაწილი ვართ, იმიტომ რომ არ არის მარტივი, რომ ბოლო სამი წლის განმავლობაში სამი ზაფხული ეს ეროვნული იქნება თუ ახალგაზრდული ნაკრები ქვეყნის ორი ყველაზე მთავარი გუნდი თამაშობდეს ევროპის ჩემპიონატის ფინალურ ეტაპს. კი, გეთა
გამოეხმები ზაფხული ევროპის ჩემპიონატის გარეშე არჩევლის და რა თქმა უნდა ძალიან კარგი. ეხლა არის მთავარი მოსამზადებელი პერიოდი. შენ თქვი მაშინ კონდა 2 წელი წად ნახევარი. ეხლა გაქვს ნახევარი წელი. ეს ის ასაკია მიუხედავად იმ სორ 21 წლამდე უკვე გამოდის რომ 23 წლის ფეხბურთელებს თამაშობენ ფინალურ ეტაპზე თითქმის ყველა უკვე გუნდში თამაშობს აქ სხვანაირ წარმოუდგენელია ხა მთავარ გუნდებში უნდა იყოს და აი როგორი იქნება დაგეგმარება ხა მე რატო დავიწყე 23 წლამდე ფეხბურთელებს მაინც ისეთი ასაკი რომ შეიძლება ვიღაცა მოუმატოს ვიღაცა ახალგაზრდა გამოჩნდეს სულ არ არის ეს გამორიცხული მით უმეტეს რომ ძალიან კარგი თაობა მოდის 19 წლამდელებში და როგორ გეგმავ აი ამ ნახევარ წელს ну реально дро бევრია, მაგრამ შეკრებას უკვე ექნება ორი. იმიტომ რომ ერთი სანაკრებო ფანჯარა ჩვენ გვიწევს მარტში და მეორე უკვე გვიწევს ივნისში, უშუალოდ ევროპის ჩემპიონატის დაწყების წინ, სადაც გრძელვადიანი შეკრება იქნება, რა თქმა უნდა. ეს გეგმები ყველაფერი გაწერილია, მაგრამ პირველ რიგში ჩვენი ფოკუსირება ახლა არის მარტის სამხანაგურ თამაშებზე. ჯერ არის მეტოქე. ჯერ არა, მაგრამ უახლოს მომავალში წლის წლის შემდეგ გარკვევა ეს ყველაფერი, იმიტომ რომ უნდა დაალაგდეს უკვე ვინმისთან იქნება ჯგუფში და ჩვენ წლის წყალზე ვიქნებით, ალბათ ადგილზე დაიწყება ამაზე ამის თაობაზე მოლაპარაკება. მიდი ხარ წლის წყალზე. რა თქმა უნდა. ეხლა ყველაზე მთავარი ეტაპი იწყება ჩვენი გუნდის და ჩვენი ფეხბურთელების ცხოვრებაში იწყება ეხლა ისეთი ეტაპი, როდესაც უკვე ისინი სხვა ყურადღების ცენტრში არიან, ისინი უკვე ვარსკვლავები არიან. ფაქტია, ისინი უკვე ყურადღების პრესის ფურცლებზე ხშირად ჩდებიან, ესე ვეტელი ეკრანებზე ხშირად ჩდებიან, ამიტომ ჩემთვის როგორც ცნობილისთვის სიმართლე გითხრათ, ძალიან დიდი მნიშვნელობა აქვს იმას, თუ ამ პერიოდს ისინი როგორ გადალახავენ, იმიტომ რომ შესაძლოა ნაკრების ფეხბურთელი ხარ და პლეუსოდეს გაქვს წარმატება. ეს არ ნიშნავს იმას, რომ მარტო საფეხბურთო მინდორზე იყო წარმატებული. ჩვენ მათგან ვითხოვთ ანალოგიურ საკუთარ კლუბებში, ანალოგიურ უკვე ცხოვრებაში, ანალოგიურ კუჩაში, ანალოგიურ გულშემატკივართან და პრესასთან ურთიერთობაში, ამიტომ ეს დღეები სიმართლე გითხრათ, მეციამონებით ვეცნობი ნებისმიერ ინტერვიუს ჩემი ფეხბურთელების და საბოლოო ჯამში პირველ რიგში შეკრებაზე ჩვენ კიდე ბევრი გვექნება ამაზე ლაპარაკი, იმიტომ რომ უკვე როდესაც ცნობადი ხარ, ეს ძალიან კარგია, მაგრამ ამავდროულად ეს არის ძალიან დიდი პასუხისმგებლობა, ძალიან დიდი პასუხისმგებლობა ძალიანად ქვეყნის წინაშე და პასუხისმგებლობა საკუთარი კლუბის წინაშე. იმიტომ რომ ჩვენი დევიზი რაც არის თავარი ბუდეში, რომ პირველ რიგში არის გუნდი და ამის შემდეგ ვართ მხოლოდ ინდივიდები და ჩვენთვის ინდივიდი ყოველთვის თავარია, მაგრამ ჩვენთვის თავარია ეს ინდივიდი, რომელიც გუნდურ პრინციპებზე არის მორგებული, ამიტომ მე ამას ყოველთვის ვითხოვდი და ეხლა განსაკუთრებულად მოვითხოვ ჩემი ფეხბურთელებისგან. ძალიან კარგი. აი ორი თემა წამოჭერი შენ ხა ის თავისით დაიბადა ასე თქო კითხები სტაფი რომელიც ახლა მე ვიცი ვინ არის შესტავში, მაგრამ აი ფართო საზოგადოებამ რომ იცოდეს, ვის რა ფუნქცია აქვს და რამდენად მნიშვნელოვანია აი ეს ადამიანები, რომლებიც ჩვენ გვერდით არიან. Ну, უდიდესი მნიშვნელობა ჩემთვის პირადად, იმიტომ რომ თითოეული მათგანი არა მარტო ის რომ ჩვენ ერთ საქმეს ვაკეთებს, უბრალოდ ის უკვე ნათესაური კავშირები, ოჯახი, მეურნეობა, მართლა ერთი დიდი ოჯახია ყოველგვარი გადამეტების გარეშე. ესენაირი ადამიანები, რომლებსაც ყოველთვის ჯერა, ყოველთვის თვალდახუჭული ვენდობი. არის საკითხები, რა თქმა უნდა, მე მთავარი ცნობილი ვარ და ყველაფერი ვიცი, ყველაფერი ვაკონტროლებ, მაგრამ ერთი ბედნიერება და შენ ყავს გვერდში ადამიანები. Ну, უთხრათ გულშემატკივრს ვინ არის ეს ადამიანი? რა თქმა უნდა, ჩამოთვლი, ძალიან ბევრი არიან, მაგრამ ნუ დავიწყებ იმით, რომ გიორგი ადამია, ჩემი ასისტენტი, ესევე ზაურსვანაძე, ესევე ჩემი ასისტენტი, ჩემი ბიძა. ამის გამოცდილება ჩვენ ძალიან გვეხმარება ამ ყველაფერში. Ну, ჯუბა ბურჯანაძე, ანალიტიკოსი, ბონდო გოცერიძე, ფიზიოლოგიის მწვრთნელი, თემურ ჩარკვიანი ესევე მეკარეების წნელი და პლუს ამას ემატება უკვე ტექნიკური სტაფი, ამას ემატება უკვე სამედიცინო სტაფი, რა თქმა უნდა პრესა ჩვენი გიო აქ არის ადგილზეა, გიო თუ ვინმე გამორჩა შეიძლება რომ შემახსენო, იმიტომ რომ მართლა ძალიან ბევრი ვარ და აქედან მინდა ყველა ფოტოში. მე მინდა რომ გულშემატკივარი უნდა იცოდეს ეს ადამიანები, იმიტომ რომ ეს არ არის, ეს არის გუნდი ზუსტად, ამიტომ რა თქმა უნდა, როდესაც მე ჩვენ სულმაგაზე გვაქვს აქცენტი გაკეთებული, რომ რეალობა არის ერთი. მიუხედავად იმისა, რომ ჩვენ ძალიან კარგი შედეგები გვაქვს ბოლო პერიოდში, მიუხედავად იმისა, რომ და ყველაზე მეტად მე ის מחარებს, რომ ის გეგმა, რომელიც არის ფეხბურთის ფედერაციაში და ის ჩვენი მიზანი, რაც დავიწყეთ და ნელ-ნელა მივყვებით ამ ყველაფერს და ჯერ კიდევ არა ვართ ბოლოში მისული, ძალიან კარგად მუშაობს, იმიტომ რომ დიდი პროექტის და გეგმის გარეშე ძალიან რთულდება ეს ყველაფერი. ჩვენ ჯერ მაინც ნახევარი გზა გავიარეთ, იმიტომ რომ ჩვენ ჯერ არა ვართ გრანდი, ჩვენ ძალიან მყარად გავართ მიწაზე და ძალიან კარგად გძნობთ რეალობას თუ სადა ვართ ამ მომენტში. და ჩვენ თუ გვინდა რომ კიდე წარმატება იყოს წინ და განსაკუთრებით ეს უკვე ევროპის ჩემპიონატზე, ხომ? ჩვენ პირველ რიგში უნდა დავიცვათ ეს გუნდური პრინციპები და ამ გუნდური პრინციპების ერთ-ერთი თანაავტორები
და არის ჩემი კლიენტის სტაფი ფეხბურთელებთან ერთად. ამიტომ ეს ყველაფერი ესე უნდა დარჩეს და პლუს ამას უნდა დაემატოს უკვე ის ჩვენი გუნდურობა, რომელიც ყოველთვის გამოგვარჩევდა, იმიტომ რომ ეს არის ის მომენტი, როდესაც პირდაპირ უწყურო ჩვენზე ძლიერ გუნდებთან, ხო, თუ რაღაცის დაბალანსებას ვახერხებთ, ეს სწორედ ჩვენი გუნდურობით არის და სწორედ ერთიანობით არის. ამიტომ უდიდესი მნიშვნელობა აქვს ჩვენთვის პირველ რიგში გუნდურობას. კი, მე არერთხელ მითხოვს და ხმამაღლაც მითხოვს, რომ ეს არ არის ვარსკვლავები, გამორჩეული ამ გუნდში, ეს არის გუნდი ვარსკვლავი და მთავარ მწვრთნელი და კიდევ ერთხელ ჩემი კომპლიმენტი შენაი ამ ყველაფრისათვის და ზაურ სვანაძე ახსენე, ყველამ იცის, ნუ ლეგენდარული დინამოს წევრი და რამდენად იქონია მან მამას ფეხბურთელი იყო, მოდი პირდაპირ თქვა, მამუკა, რომელიც თამაშობდა ქუთაისის ტორპედოში და ოჯახმა რამდენად იქონია გავლენა შენზე, ჯერ როგორც ფეხბურთელის და საკმაოდ კარგი კარიერა ჰქონდა ჩამოყალიბებაში და შემდეგ უკვე მწვრთნელობაში. Ну, реально это გაუცნობიერებლად მოხდა ეს ყველაფერი ძალიან პატარა ასაკიდან, იმიტომ რომ თუ რამე მახსოვს ბავშვობაში, ბურთი. ეს არის, რა თქმა უნდა, ბურთი, ეს არის სუფეხბურთის საუბარი, ეს არის დილიდან საღამომდე ეს ქუჩაში ჩვენ დროს ახლა ყოველ სეზონში და ქუჩაში თამაშობთ ყოველთვის ბურთის თამაში და პლუს ამას ემოტებოდა ის ძალიან დიდი ფეხბურთელების შეკრება ჩემს ოჯახში წრეს თუმრად, ამიტომ რეალურად ვერც ვიხსენებ ისეთ მომენტს, როცა ფეხბურთის გარდა რო აი რამე მიზანიანის ქონო და მიუხედავად იმისა, რომ ძალიან ძალიან კარგად სწავლობდი, ეს საკითხები ჩვენთან ოჯახში ყოველთვის ისე იყო დაყენებული, რომ სწავლა ყოველთვის ნომერ პირველი იყო და ესეც უნდა იყოს ყოველთვის ნებისმიერ დროში. საერთო ჯამში გავლენა რა თქმა უნდა დიდი ჰქონდა ძალიან. რა უკვე ასაკის მატებასთან ერთად თოცა უკვე გავაცნობიერე ეს ყველაფერი, უკვე პასუხისმგებლობის გრძნობაც ხანდაერი მქონდა, თუმცა ოჯახიდან გამომდინარე, იმიტომ რომ იყო საკითხები, რაც მე არ მეპატიებოდა, წარმოუდგენელი იყო, იმიტომ რომ ვიცოდი საიდან მოვდიოდი და უკვე მოთხოვნები მე თვითონ მქონდა ჩემ თონთან ძალიან დიდი, ეს იყო ბავშვობიდან. ბავშვობიდან ესე ვიზდებოდი, ეს ჩემ ხასიათში იყო, რეალურად დღესაც ეგრე ვარ. თუ ვინმე საკუთარ თავს მეორე თხოს პირველ რიგში მე უთხოს საკუთარ თავს. ძალიან კაი და მეორე იყო კლუბებთან ურთიერთობა, ფეხბურთელები და კლუბები. მე პირად საუბარში გითხარი ხა ხშირად გვიწევს ხოლმე ჩვენ ამას ხა რა დასამალია ეროვნული ლიგის თამაშებზე, რამასვანაძე თავის თავთან ერთად იქ არის, მეც ბუნებრივია ხშირად მიწევს და მუდმივად აკვირდები, მუდმივად გაგ და საუბარში გითხარი რომ ძალიან მაგარი რამე გააკეთა გია ჭიაბრიშვილმა პირდაპირ თქვა რომ ხარატიშვილს ენდო ბოლო თამაშები, მიუხედავად იყო რაღაც პატარ-პატარა შეცდომები და ეს არის ძალიან კარგი, როდესაც ძირითადი მეკარე თუნდაც და ამხრივ პრობლემა არა, სამივე მეკარე თამაშობს, ესეთ რამაც იშვიათია, რომ სამივე მეკარე გუნდის ძირითადი გუნდის წევრია და ეს ხარატიშვილი უბრალოდ მაგალითი მოიყვანე და კლუბებთან რამდენად გაქვს ურთიერთობა და რამდენად ითვალისწინებენ აი ახალგაზრდული ნაკრების მთავარ მწვრთნელის პოზიციას, ან რამდენად თვითონ აქვს რაღაცა სათქმელი კლუბებს, კლუბის მთავარ მწვრთნელს, რომ გაიზიაროს შენ მათი პოზიცია. Ну, კლუბებთან ჩემს ურთიერთობას რაც შეეხება, ну, გვაქვს, რა თქმა უნდა, გვაქვს, მაგრამ რომ უკვე იმ დასაშვებ ფარგლებში როგორც უნდა კონდეს ნაკრების თავარცხნელს და იმ კლუბის სკანძღვანელი იქნება თუ მწვრთნელი იქნება, იმიტომ რომ მე მესმის რომ ყოველას თავის ინტერესი აქვს, აქ ჩეულებრივი მომენტია ფეხბურთში, ერთია რომ მე რა თქმა უნდა ყოველთვის მინდა რომ ნაკრების ფეხბურთელებს კონდეს მუდმივი სათამაშო პრაქტიკა, არის მომენტები როდესაც ეს ყველაფერი ნაკლებად ხდება, მაგრამ ბოლო პერიოდში უნდა აღნიშნო და არ შეიძლება რომ აღნიშნო რომ ეს ბოლო პერიოდი განსაკუთრებით საქართველოს ჩემპიონატში მოთამაშე ნაკრების ყველა კანდიდატს ჰქონდა ძალიან დიდი სათამაშო პრაქტიკა, ერთადერთი ხარატიშვილის შემთხვევა იყო ბოლოს, მაგრამ გამოსწორდა ბოლოს არა, მთელი ეს ჩვენი შეარჩევი ხარატიშვილი საათადიგოს გამზე იჯდა პირველი ნაწილი სანტრედიაში იყო განათხოვრებული. მეორე წრეზე მაქვს საუბარი, მაგრამ გიორგის ჯეას გუნჩი მისვლის შემდეგ ეს ყველაფერი ნუ ავტომატურად დაალაგდა და ამ შემთხვევაში დიდი წვლილი მოუძღვის გიორგის ამ ყველაფერში, რა თქმა უნდა, ყველაფერს ჩვენ ხედავთ და ვაფასებთ. მეორეც არის რომ ეს არ არის მარტო მე და გიორგის ჩვენ რა თქმა უნდა მეგობრები ვართ, ეს ჩვენი პირადი თემა, მაგრამ ეს ძალიანაც ქვეყნისთვის ხო გაკეთებული ეს ყველაფერი, რა თქმა უნდა, პირველ რიგში ესაა. ეს დასაფასებელი ეს ყველაფერი. კარგით, აი ეროვნული ლიგა აღნიშნეთ და აი ეს მუდმივი და კვირვების ქეშარიან ფეხბურთელები ხო თქვენი სტაფის მუდმივად და გამოყოფა არ მინდა არავის, იმიტომ რომ მე სულ ვიძახი რომ ეს ახალგაზრდული ნაკრებია და მით უმეტეს ვიღაცის გამორჩეოდა. თუ არიან კიდე ფეხბურთელები მით უმეტეს რომ 19 წლამდელების აი ეს ბოლო პერიოდის წარმატება და ძალიან კარგი ნაკრებია 19 წლამდელების და იშვიათი შემთხვევა არის, მე ახლა რომ გადავხედოთ სტატისტიკას ევროპული გუნდების, რომ 19 წლამდელებში მოთამაშე ფეხბურთელების ძირითადი ნაწილი თამაშობს მთავარ გუნდში. თუ ხედავ პერსპექტივას რომ აი თუნდაც ამ ნახევარ წელიწადში შეიძლება რაღაცა ნაწილი მაინც ნაწილმა დაგაინტერესოს იმისთვის რომ შეიყვანო განაცხადში. უკვე გვაინტერესებს, სიმართლე გითხრათ, აქვე ვისარგებლებ შემთხვევით და რა თქმა უნდა 19 წამდე ნაკრებს მიულოცავ.
ელიტრაუნჩი გასვლას, არამარტო 19-ე საქართველოს მიულოცავ, იმიტომ რომ უდიდესი მნიშვნელობა აქვს ჩვენთვის იმას, თუ ნებისმიერი ასაკობრივი ნაკრები, რომელიც წარმატებას ახდენს, ეს არის პირველ რიგში ჩვენი ფეხბურთელების უკვე მენტალურად და სხვა სიმაღლეზე გადასვლა, სხვა სიმაღლეზე ასვლა და საერთო ჯამში ეს მუდმივი წარმატებული ის სიარული თუ ფონი თუ რაც გვინდა ის დავარქვა, გვაძლევს იმის საშუალებას, რომ ზემოთ დაწინაური ფეხბურთი, დაწინაურებული ფეხბურთელები უკვე მენტალურად ძალიან მდგრადები არიან და მათ არასდროს არ აქვთ შიში ამა თუ იმ წინააღმდეგთან, თუმცა ტოპ გუნდებთან თამაშის. რაც შეეხება თვითონ ფეხბურთელებს, მაგ გვაინტერესებს, რა თქმა უნდა, აქამდეც გვაინტერესებს და ვაკვირდებით და მომავალშიც დავაკვირდებით, იმიტომ რომ დიდი დრო არის დარჩენილი ევროპის ჩემპიონატის დაწყებამდე. ნახევარ წელზე ცოტათი მეტია დარჩენილი, ამიტომ ეს სელექციის პროცესი, რა თქმა უნდა, გაგრძელდება. არის რამოდენიმე ფეხბურთელი, 2-3 ფეხბურთელი, რომლებსაც განსაკუთრებით ვაკვირდებით. ასაკის და მიუხედავად ისინი მუდმივ სათამაშო დროს მათ სათამაშო დრო მუდმივი აქვს ჩვენს ეროვნულ ჩემპიონატში, აქვთ კარგი პერსპექტივა, დანარჩენებულად მათზე იქნება დამოკიდებული. უბრალოდ ერთადერთი ის თქმა შემიძლია არის ის, რომ ოდესაც პატარა ფეხბურთელებზე ჩვენ ვლაპარაკობთ, ყოველთვის ფრთხილად უნდა ვიყოთ, ასაკის პატარაზე გულისხმობ. კი ბატონო, ასაკის პატარაზე ვლაპარაკობთ, ფრთხილად უნდა ვიყოთ, იმიტომ რომ ძალიან ცვალებადია, როგორც მათი ხასიათი, ესევე მაგის ბუნება. ჩვენ სიმართლე გითხრათ, პირველ რიგში მე მაინტერესებს მათი ფსიქოლოგიური, მენტალური მდგომარეობა, მათი ხასიათი, იმიტომ რომ მათ ფეხბურთელობაზე ჩვენ ჩამოყალიბებული ვართ, უბრალოდ რაღაც არის დროის ფაქტორებიც და გამოცდილება რაღაცები, მაგრამ საერთო ჯამში მე შემიძლია ვთქვა, რომ არის რამოდენიმე ფეხბურთელი, რომლის ხილვაც მოსალოდნელია, თუნდაც იგივე ევროპის ჩემპიონატზე, უბრალოდ ეს ყველაფერი მათზე არის დამოკიდებული. აი მოდი ხასიათს თუ დაუბრუნდები, ძალიან მნიშვნელოვანი რამ იყო. ეხა ტელევიზიით თუ უყურებდი, ბუნებრივია თამაში და როდესაც ხვადაგიანი მივიდა ბურთან, თუ კონდათ ის მომენტი, რომ აი პენალტების სერია რო დაინიშნა, თუ ესაუბრე, ნუ ხვადაგიანს, რომელიც გუნდის კაპიტანია, რომელიც წევრი არის წინა გუნჩიც იყო და ხვადაგიანი ალბათ დიდი ალბათობით გახდება რეკორდსმენი ახალგაზრდა ნაკრების ჩატარებული მატჩებისა, ძალიან ბევრი აქვს რა თამაშები, პატარა ასაკიდან მოუწია ამას თამაში და აი თუ კონდა ამაზე საუბარი და რამდენად მნიშვნელოვანი იყო შენი აზრით ხვადაგიანის ეს შესრულებული პენალტი. სხვათაშორის ხვადაგიანი ისრაელის თამაშის შემდეგ ძალიან ხშირად მეუბნებოდა, რომ მოვა ისეთი თამაშიო, რომ მეო პენალს გავიტან და ისე გავალთ ევროპის ჩემპიონატზე და მე მეგონა ხუმრობდა თქო. ხოლოდ შესაქებია. მე არ ხუმრობდა, ანუ სიმართლე გითხრათ, დარწმუნებული ვიყავი, რომ გაიტან და გაიტან. აი ეს ხაისის ხასიათია, ხო? იმიტომ ვიყავი დარწმუნებული, რომ ნუ ეტყობოდა არა მარტო პენტეთო ტრენის სერიების წელს წინ თელი ეს პერიოდი. მე ვიცი განსაკუთრებული მოტივაცია მე ვიცი თუ ის რას განაცხადა, მე ვიცოდი მისი მოტივაცია, ამიტომ დარწმუნებული ვიყავი, რომ და ზოგადად ლუკამ რო ის ბოლო 15 მეტრიანი აიღო, ამის შემდეგ უკვე უწმენა ის სხვანაირი წამოვიდა და უკვე ჯეროდა, რომ ჩვენ მოვიგებდით ამ თამაშს. ხო, მეც აი ეს მომენტი მქონდა, არ ვიცი, ხა მე არც დამიმალოს, ხა ხმამაღლა ვაცხადებდი სოციალურ ქსელშიც მქონდა ამაზე, რომ სუპირო 100 დღე იყო დარჩენილი თუ გახსოვს ევროპის ჩემპიონატამდე და მოდი ფოტო გადავიღოთ, იმიტომ ჯგუფიდან რო გავალთ, მე გავალ ფან ფოტოს მეთქი, ჯგუფიდან რო გახვალ მეთქი და ზუსტად ესე აგვიხდეს ყველაფერი და დღესაც გადავიღებთ ფოტო, ჯგუფიდან რო გავალთ, მე დავდებ იმ ფოტოს აუცილებლად და კიდე არის ფეხბურთელები არიან, აი რომლებიც იყვნენ წინა გუნდში, მაგრამ არ უწევდა თამაში, ხშირი თამაში არ უწევდა. იგივე ლომინაძე იყო, მამაგეიშვილი იყო. აი მათთვის როგორ იყო მნიშვნელოვანი? ეს ბიჭები ჩვენ ჩემპიონში თამაშობენ, თან ეს კიდე მათთვისაც თათ იოლიც არ არის ალბათ, მაინც რთულ ჩემპიონატში თამაშობენ. Ну მათ გაიარეს ევროპის ჩემპიონატი, მიუხედავად იმისა, რომ სათამაშო დრო კონკრეტულად ევროპის ჩემპიონატზე ბევრი არ ქონიათ, მათ მაინც თავის თვალით ნახეს ის, თუ რას ნიშნავს დიდი ფეხბურთი, რას ნიშნავს ევროპის ჩემპიონატი, რას ნიშნავს სავსე ტრიბუნები, რას ნიშნავს პასუხისგებლობა საკუთარი გულშემატკივრის წინაშე. ეს იყო მათთვის უდიდეს გამოცდილება, ის გამოცდილება, რომელსაც ისინი დღეს და ჩვენც ძალიან კარგად ვიყენებთ უკვე ამ თაობასთან, იმიტომ რომ რეალურად ამ თაობაში ისინი უკვე ლიდერები არიან და ეს მოსალოდნელიც იყო, უბრალოდ მათ კიდევ მეტი შეუძლიათ და რესურსი უფრო დიდი აქვთ. ზოგადად მთლიანად გუნდზე თუ ვილაპარაკებთ, ხო, ორმაგად מחარებს ის ფაქტი, რომ ჩვენ ჯგუფიდან გასვლა მოახერხეთ იმ პირობებში, რომ ჩვენ ყოდა ძალიან ბევრი ფეხბურთელი, რომელსაც ლეგიონერები როგორც, რომელსაც მუდმივ სათამაშო პრაქტიკა არ ქვია, ისინი ფორმის პიკზე არიყვნენ. ამიტომ ეს რესურსი ჩვენში არის, უბრალოდ ჩვენ ის უნდა მოახერხოთ, რომ ეს 6 თვე ჩვენ საფეხბურთელებს კონდეთ მუდმივ სათამაშო პრაქტიკა. ხო, კარგი იქნება ეს, რა თქმა უნდა, იგივე თავად ფორვარდი. იმიტომ რომ ეს გუნდი უკვე სულ სხვანაირი იქნება, თუ
მათი ლიდერები იქნებიან ფორმის პიკზე უკვე ევროპის ჩემპიონატის დასაწყების დროს. აი მე ახალგაზრდა ფეხბურთელები ვახსენე, რომლებიც შეიძლება 19 წლამდელებიდან პატარა ასაკიდან ამოვიდნენ და მუდმივად არის აი ფეხბურთ ფედერაციიდან ვიცი, რომ მუდმივად არის დაკვირვება იმ ფეხბურთელებზე, ვინც ან წასულები არიან ქვეყნიდან, ან ქართული ფესვები აქვს, ეხლა ასეთი არაჩვეულებრივი მაგალითი გვაქვს ბოლოს, ხო, რამდენიმე მაგალითი და თქვენ კუნჩი ზეგოიანი თამაშობს, რომელიც თბილისშია დაბადებული, შემდეგ არის წასული, გორდეზიანი ზუსტად ახალგაზრდულში დაბრუნდა და შემდეგ დაბრუნდა ეროვნულ ლიგაში, თუ არის ვინმე კიდე, თუ მოიაზრება ახლო პერსპექტივაში მსგავსი ფეხბურთელი? არის რამოდენიმე ფეხბურთელი, უბრალოდ სახელდაგვარ სახლ არ დავასახელებ, ჩვენ მათ ვაკვირდებით, იმიტომ რომ ამ ეტაპზე ისინი არიან, ანუ შედარებით დაბალი დონ, დაბალ ლიგებში შედარებით არიან. ჩვენ ვაკვირდებით მათ განვითარებას, ვაგროვებთ ინფორმაციას. უახლოს მომავალში მოსალოდნელი იქნება თუ არა ეს მათ არის დამოკიდებული, მაგრამ შემიძლია დაგიდასტუროთ, რომ არის რამოდენიმე არაერთი. კი, ძალიან კარგი. რამოდენიმე არაერთი ფეხბურთელი, რომელსაც მართლა ვაკვირდებით, იგივე ბელგიაში არიან ფეხბურთელები და ვაკვირდებით და უბრალოდ მათ არის დამოკიდებული ბევრი რაღაც, იმიტომ რომ ერთია, რომ ჯერ ერთი თქვა, რომ ეს სრულილი ყოველთვის ორ მხრივ უნდა იყოს. ხო, ეხლა ეს ამას საწყდა მე პლუს ამას ემატება უკვე მათი სათამაშო დონე, თუ რა დონეზე არიან ამ წუთში, იმიტომ რომ ჩვენ რა თქმა უნდა ინტერესი გვაქვს, პირველ რიგში ვწავლობთ იმას, თუ როგორი ფეხბურთელია, მე როს უკვე ვაგროვებთ ინფორმაციას მის პიროვნებაზე, მე უკვე ვინტერესდებით მისი სრულილით და ამას უნდა უწყობთ ეს ხელს მისი კარიერული წინსვლა, იმიტომ რომ საქართველოს ნაკრებია და ნებისმიერ შემთხვევაში ნაკრებში ყოველთვის უნდა თამაშობდეს იმ მომენტში ყველაზე გამორჩეული. გამორჩეული. კაი, ცოტა ადრე დაუბრუნდეთ ეხლა და სამწუხაროდ კარიერის დასაწყისში იყო საკლუბო დონეზე, ქონდა ასისტენტად მუშაობდი და შემდეგ იყო უკვე აი ეს ასაკობრივი ნაკრებები და ერთი რამ უნდა გაგახსენო, საოცარი რამ მოხდა, არ გაგიმართლა, აი უკვე იმდენჯერ არ გაგიმართლა, რომ ეხლა უნდა გაგიმართლოს ძალიან, როდესაც ჩაუდექი სათავეში 19 წლამდელთა გუნდს. ყავდა შემადგენლობა, რომელსაც ყველა მწვრთნელი ალბათ აი დღეს რო გადავხედოთ იმ ფეხბურთელებს, ყველა მწვრთნელი ბედნიერი იქნებოდა ამ შემადგენლობით და გაიარეთ ერთი ამოსუთქვით, შეიძლება ითქვას, საკვალიფიკაციო ეტაპი და შემდეგ გაჩერდა ეს ყველაფერი. მე მინდა გულშემატკივართ გავახსენო, რომ 2020 წელი იყო, 19 წელი იყო, 19 წელი იყო და აი შემადგენლობა რო არ გამოუჩეს, გელაშვილი, კაპანაძე, აზაროვი, ხარაბაძე, ჯინჯოლავა, ნონიკაშვილი, მექვაბიშვილი, ფაცაცია, ინჯგია, ლომინაძე, მოისტრაფიშვილი, ნიკა გაგნიძე, კვარაცხელია, დავითაშვილი, გულიაშვილი, ეს არის მთელი შემადგენლობა. აი ასეთი ერთად ფეხბურთელების მოხვედრაც ძალიან იშვიათი, ამდენი ნიჭიერი ფეხბურთელი და გული არ წყდება, რომ ორი წელი არ ჩატარდა აღარაფერი ამის მერე. Ну, самцохарот ისე. აი, რო გაიხსენო ის პერიოდი, რამდენად მზად იყო ეს გუნდი იმისთვის, რომ წარმატებას მიეღწია. ჩვენ დავიწყეთ 18 წლამდე ნაკრებიდან, შემდეგ იყო უკვე მოსამზადებელი პერიოდი, წელიწად ნახევარი, შემდეგ იყო უკვე 19-ის ეგიდით ჩატარებული რამოდენიმე ამხანაგური თამაში და უკვე ეს ოფიციალური თამაშების ესარჩევი 100%-იანი შედეგი. ჯგუფიდან პირველი ადგილი. ხორვატიათან, სხვა შორის რამდენიმე ფეხბურთელი იყო იქ და სხვათა შორის მაგ წილისყრის წინ. როდესაც ელიტრაუნდის წელიწყრა უნდა გამართულიყო, პირველ კალათაში ვიყავით კანთესილებში, ამიტომ ძალიან მაღალი რეიტინგით, ამიტომ ნამდვილად ნიჭიერი ფეხბურთელებით დაკომპლექტებული გუნდი იყო, მაგრამ გუნდი ვიყავით პირველი, ეს უნდა აღნიშნოთ ცდილობდა და რა თქმა უნდა გული მწყდება, უბრალოდ ისეთი მოვლენები განვითარდა მაშინ თელოსოფლიოში, რომ რეალურად უკვე ფეხბურთის არავის არ ეცალა, პანდემიას ვებრძოდით და ამიტომ სხვა გზა აღარ იყო, მაგრამ გული დამწყდა, მაგრამ სამაგეროთ მაგის კომპენსირება ყველაფერს უკვე მოხდა, შემდეგ 21-ის ეგიდით უკვე იგივე ევროპის ჩემპიონატს. ახალგაზრდულ ნაკრებამდე ჰქონდა ერთი რაღაცა საოცარი პერიოდი, მთავარი მწვრთნელი იყავი ეროვნული ნაკრების, ერთი თამაშით, მაგრამ მაინც. ხო, რა თქმა უნდა, მოულოდნელი იყო, სიმართლე ახალი მორჩენილი იყო სხვათა შორის 19 წლამდე შესარჩევი. სახლში ვიყავ როდესაც და ამერიკის ფედერაციიდან, ნუ ავოდი, ჩვეულებროთ ახლა. სამსახურში მიხვედრე. ხო, და სამსახურიდან აღმოჩნდი უკვე მეორე დღეს ეროვნული ნაკრების დროებით ცნობად. ძალიან ისეთი მომენტი იყო ჩემს ცხოვრებაში, ისეთი გამოცდილება, რომელიც ალბათ მთელი ცხოვრება განკვობა და მოსაგონათაც ძალიან ტკბილი, რა თქმა უნდა, იმიტომ რომ ეს ფეხბურთელები, რომელსაც უკვე მე ტელევიზორში უყურებდი, მეორე დღეს მათთან უკვე თეორიაზე აღმოჩნდი. ძალიან დიდი პრაქტიკა იყო, მიუხედავად იმისა, რომ დიდი დრო არ იყო, მაგრამ ძალიან დიდი პრაქტიკა იყო და მადლობა, რა თქმა უნდა, მაშინაც გადავიხედე, ახაც იგივე ვეთქვი, იმიტომ რომ მაშინ რეალურად დამწყები თქო ვერ ვიტყვი, მაგრამ ყოველ შემთხვევაში ახალბედა ამწვრთნელი ვიყავი და ჩემთვის დიდი მნიშვნელობა ჰქონდა იმ დობას, რანდობაც მაშინ მე გამომიცხადა იგივე ფეხბურთის ფედერაციამ. და შემდეგ იყო უკვე წელს ზაფხულში შენ იყავი სანიოლის სტაფთან ერთად ევროპის ჩემპიონატზე სრული შეკრება უკვე იქ გერმანიაში და აი ეს რამდენად მნიშვნელოვანი იყო შენთვის და
აი იგივე პრაქტიკისათვის და ეს იყო ავანსი გაცემული თუ რა? Ну, авансе верაფერს ვერ ვიტყვი, მაგრამ პრაქტიკის და გამოცდილების ხრივ ეს იყო ძალიან დიდი მოვლენა ჩემს ცხოვრებაში. ყველაფერს თავი დავანებოთ, ძალიან ბევრი თაობის ოცნება იყო ის, რომ თავის საქართველოს ნაკრებს, ქართველებს ზოგადად გონდოლაპარაკ საქართველოს ნაკრებს ევროპის ჩემპიონატზე ეთამაშა. ჩვენ ეს მოვახერხეთ და შესაძლოა ამ ყველაფრის მონაწილე ხარ. ხო, ეს კიდე სასწაული გზნობა იყო, სასწაული გზნობა იყო იმ ხრივ, რომ სასწაული გზნობა იყო იმ ხრივ, რომ უშუალოდ ჩემი თვალით ხედავდი იმ დიდ გუნდებს, დიდ თამაშებს, მზადებას, თუ როგორ მზადდებოდით ჩვენ მაწინავე სათამაშოდ, ხედავდი ჩვენს ფეხბურთელებს, უკვე ვარსკვლავებს, ჩვენს გამოცდილ ფეხბურთელებს, თუ როგორ მზადდებოდნენ ამ ყველაფრისთვის და უშუალო მონაწილე ვიყავი თითქმის ყველაფრის, ამიტომ უდიდეს გამოცდილება იყო სხვათაშორის მესამე საფხული გვექნება 25-ში, როცა უკვე ევროპის ჩემპიონატის მონაწილე ვიქნები. ეს ამ დაფხვი იქნება, როცა არ გეცლება, მაგრამ ყველასა სიამოვნო სამსახურია, მე მგონი. რა, არა, მაგრამ შეიძლება ერთი რაც შემიძლია თქვა, რომ თუ ყველა საფხული ესეთი იქნება, საერთოდ არ დავისვენებ საფხულში, არალეგრი პრობლემა არ არის. დიდი გამო პირველ რიგში დიდი გამოცდილება. აი სხვა მწვრთნელებთანაც ქონია ურთიერთობა, იგივე ხა ბიძავ ახსენეთ, გასაგები ამხელა გამოცდილება მუდმივად ოჯახში. დინამოში მე მგონი მახაჟოვანია იყო ხო პირველი ბილეკი. მაინც აი გავლენა თუ იქონია რომელიც და ფეხბურთელობის პერიოდში საკმაოდ გამოცდილ მწვრთნელებთან იგივე ასაკობრივ ნაკრებებშიც და ნუ მოდი მას ხოთაშორის არასდროს არ ჩამომეთვლია და კი ბატონო მოდი მაშინ ჩამოთვლი, იმიტომ რომ ჩემი პირველი გუნდი როგორც მწვრთნელობა დაიწყე, ნუ ბავშვთა ფეხბურთის შემდეგ იყო ასაკობრივი ნაკრები 19 წლამდე, ხოთაშორის იქაც საურის ასისტენტი ვიყავი. ამის შემდეგ იყო უკვე ვაშინდელი ცხინვალის პარტაკი, რომელიც უმაღლესი ლიგის გუნდი იყო და დუბლ შემადგენლობაში დაიწყე მუშაობა, იქაც ასისტენტი. მოდი მაშინ ცოტა თავიდან დაიწყე და რატო დაანებე ესე ესე მალე საფეხბურთო კარიერა, რატო და ჯანმრთელობის მდგომარეობიდან გამომდინარე უბრალოდ მართლა აზრი აღარ ქონდა, შემეძლო რაღაც პერიოდი კიდე მეთამაშა, მაგრამ უბრალოდ არ შემეძლო, რომ რაღაც მესამე მეოთხე ხარისხოვან როლზე ყოფილიყავი, მართლა გულეთ ვეძახი, სხვა мотиваცია და სხვა მიზნები მქონდა, ამიტომ როცა ვნახე, რომ ისე ვეღარ თამაშობდი როგორც მე მინდოდა, მე რჩევნა რომ თავი დამენებებინა და პატარა ასაკიდანვე დამეწყო ის მწვრთნელობა, დამეწყო ის მწვრთნელობა, იმიტომ რომ ხა რეალურად არც ახლა არა ვარ მწვრთნელობისთვის ძალიან ასაკოვანი, მაგრამ უკვე საკმაოდ დიდი დრო არის გასული, და დიდი ხანია ზოთ აღარ მახსოვს რომ უკვე ამ საქმეში ვარ და ფიქრობ რომ ეს დიდი გამოცდილება უკვე დაგროვილი. ნუ რაც შეეხება უკვე მწვრთნელობას, პირველი ხო აი ბოდიშ გადაიმნაძე იყო პირველი მწვრთნელი, ძალიან მაგარი ადამიანი, რომელთანაც ბიჭებში შემდეგ რომელთანაც მომიწია ასისტენტის მუშაობა და ძალიან ძალიან კარგად მახსენდება ის დრო, იმიტომ რომ სრულად ახალბედა დამწყებ წუთს უდიდესი ნდობა გამომიცხადა, იყო სიტუაციები ვარჩები რომ სულ თავის პირველს მაძლევ და ამიტომ უნდა აღნიშნოთ ცლებად მე იყო სხვათაშორის ბანდრი კვარაცხელია შენვალის პერიოდში ვიძახი და ამის შემდეგ იყო უკვე ვიტ ჯორჯიაში იყო უკვე დუბლ შემოდგალობის თავი ცნობა და პლუს ასისტენტი ჯერზურა ბერძესთან მერაბ კოჭლაშვილთან, შემდეგ იყო უკვე მალხა ჟვანიასთან დინამოში, ამის შემდეგ იყო უკვე ბილეკი და უკვე იყო ჩემი აზერბაიჯანული კარიერა უკვე იგივე ზაურსონანძესთან 3 წლის განმავლობაში ისევ ასისტენტი და ამის შემდეგ უკვე დამოუკიდებლად ასაკობრივ ნაკრებებში. ნებისმიერ მათგანს მინდა მადლობა გადაუხადო, იმიტომ რომ ძალიან კარგი პერიოდი იყო, მე ახალგაზრდა დამწყები ვიყავი და ძალიან ბევრი რამე ვისწავლე მათგან. კაი, დაუბრუნდეთ ისევ ახალგაზრდულ ნაკრებს. ძალიან მალია წილის ხა. ვართ მესამე კალათაში. ნუ მაგ მეოთხეში ბოდიშ ხო? მეოთხეში, მაგრამ დავამტკიცეთ, რომ შესარჩევი მესამედან შეგვიძლია გავიდეთ და წინა ევროპაზეც მეოთხე კალათაში ვიყავით. მეტოქეები დაახლოებით, აი ხო არის კალათები უკვე და რო წარმოვიდგინოთ რადონის გუნდებთან გვექნება შეხება და რას ელოდები წილისყრისგან? სიმართლე გითხრათ, დაახლოებით იგივე სიტუაციაში ვიქნებით როგორც ვიყავით ჩარშან ევროპის ჩემპიონატზე ჩვენთან, იმიტომ რომ ის კალათები ისეა განაწილებული, რომ რა თქმა უნდა მოგვიწევს მინიმუმ ორ გრანდთან მოგვიწევს დაპირისპირება, მაგრამ როცა ევროპის ჩემპიონატზე ვსაუბრობთ, ხო ურთულესი შესარჩევია და იქ შემთხვევით ვერ მოხდება ვერავინ. როდესაც ამ შესარჩევიდან, ტრადიციული ძველი შესარჩევიდან გადიხარ, იქ ყველა გუნდი არის, რა თქმა უნდა, ძალიან ძლიერი, უბრალოდ სხვაობა იმაშია, რომ გრანდებს კიდევ შეუძლიათ გაძლიერება და ჩვენ ეს ვიხილავთ. აი ეს არის ეს პერიოდია ზუსტად. წინა ევროპა ცოტა განსხვავებული იყო. ეხა არაფერი არ ხდება სანაკრებო დონეზე, დასრულდება და გრანდებს აქვს კიდე ძალიან დიდი რესურსი უკვე
იმ ფეხბურთელების ხარჯზე, რომლებიც არ თამაშობდნენ შესარჩევს, ერთი მარტივი მიზეზის გამო, რომ იმ პერიოდში ყვნენ ეროვნული ნაკრების ფისინის სრულფასოვანი ეროვნული ნაკრების ფეხბურთელები არიან, მაგრამ როგორც წინა ევროპაზე იყო დარწმუნებული ვარ, რომ ნუ ძალიან ბევრი მათგანი გაძლიერდება ეროვნულ ფეხბურთელებით და ძალიან საინტერესო თამაშები გველის. ერთადერთი ისაა, რომ ოლიმპიადის შესარჩევი აღარ არის სამწუხაროდ ეს და წინაზე ის ერთი ნაბიჯი ეს უკვე სხვა გვარად. ნებისმიერ შემთხვევაში ძალიან საინტერესო შესარჩევი გველის და ნებისმიერ შემთხვევაში ჩვენ უნდა მოუმატოთ. ჩვენ უნდა მოუმატოთ როგორც გუნდურად, ესევე ნებისმიერმა ინდივიდმა, რომელიც და ფეხბურთელმა, რომელიც ნაკრებში კანდიდატია, ან უკვე ძირითადი შემადგენლობის წევრია, ამ ბირჯში მოიაზრება, უნდა იცოდეს, რომ მათ აქვს 6 თვე, რომ საკლუბო კარიერაში ისეთი ნახტომი გააკეთონ, რომ ზაც შეხვდნენ ევროპის ჩემპიონატში. გაძლიერება ჩვენ შეგვიძლია, იგივე ხშირად ახსენებდი შენ გოგლიჩიძეს. და ეხლანდელი ეროვნულ ნაკრებს რო გადავხედოთ, საზონოვი რომელიც ტრავმირებულია და იმედია გამოჯამრთელდება და ორი ფეხბურთელი რომელიც თამაშობს სერიაში, ეს სერიოზული გაძლიერება უნდა ჩვენ მათ ძალიან დიდი იმედი გვაქვს, ძალიან მალე უსურვებ საბას გამოჯამრთელებას, საზონო იყოს ამ შემთხვევაში ხედულობაში, იმიტომ რომ საბაც და გოგლიჩიძე ჩვენთვის ორივე რა თქმა უნდა ძალიან დიდი ძალა. როდესაც ჩვენ ახალგაზრდულ ნაკრების ფეხბურთელებზე ვსაუბრობთ, მათი мотиваცია არის ეროვნული გუნდი. პირველ რიგში, რა თქმა უნდა, ნებისმიერი ასაკობრივი ნაკრებიდან ყველა ფიქრობს ეროვნულ ნაკრებს თამაშზე. რამდენად არის ეს მწვრთნელებს და ახალგაზრდული ნაკრების თავდამსხმელი რამაზ სვანაძე? რამდენად ფიქრობს ეროვნული ნაკრების თავდამსხმელის გაწვრთნაზე და ხარ თუ არა მზად იმისათვის, რომ თუნდაც უახლოეს პერიოდში ჩაიბარო ეროვნული ნაკრები? სიმართლე გითხრათ, დრო გვაჩვენებს ამ ყველაფერს, ერთადერთ ჩემი საფიქრალი ამ შემთხვევაში არის ის, რომ რეალურად ის საქმე, რომელსაც ახლა ვაკეთებთ, თვლი რომ ძალიან დიდ საქმესა ვარ შეჭიდებული, იმიტომ რომ ლაპარაკია მთლიანად თელს ქვეყანაზე. ჩვენ რეალურად ისეთ მომენტში ვართ უკვე მოსული, სადაც უკვე ჩვენ შევიძინოთ სტაბილურობა. ის სტაბილურობა, რომელიც დიდი ხანია აქეთკენ მიდოდა, გვინდოდა რომ შეგვეძინა, ის უკვე გვაქვს. ჩვენ უკვე მოახერხეთ იმდენი, რომ ევროპის ჩემპიონატზე გასვლა, რა თქმა უნდა, ყველას გვიხარია, მაგრამ ისეთი გაკვირვებული მე ვარ უნდა ხე საზოგადოება, რომ აი რაღაც ისეთი მოხდა და სერიოზული რაღაც მოხდა, ეს იმიტომ რომ ეს თამას აუწიეთ. კი, ეს თამას აუწიეთ და ეხლა ჩემი ყველაზე მთავარი საზრუნავი არის ის, რომ ეს აწეული თამასა კიდევ უფრო აუწიოთ, ან მინიმუმ სტაბილურად ამ დონეზე დავიჭიროთ. მაინც არ გაჩნდეს, მაინც არის და კითხვა და დასწრს თავი. იმიტომ რომ დრო გუჩვენებს ამ ყველაფერს, ზოგადად არ მიყვარს წინასწარ არაფერს საუბარი. სურვილი. ჩემი სურვილი, რა თქმა უნდა, ყოველას ყველაფერს აქვს, ეხლა ჩვეულებრივი ამბავია, დარწმუნებული ვარ, ნებისმიერ თვალს ვისაც არ უნდა კითხოთ, იგივეს კი პასუხებთ, იმიტომ რომ არაფერი ამას დიდი ბედნიერება, ვიდრე იყო შეემსახურებოდა შენს ქვეყანას და იყო ნაკრები ცნელი, ეს იქნება ეროვნული თუ ახალგაზრდული, სიმართლე გითხრათ, რა თქმა უნდა, მნიშვნელობა ყოველთვის აქვს, მაგრამ ამ ეტაპზე თავიდან ბოლომდე გადართული ვარ იმისკენ, რომ ეს დინამიკა შენარჩუნდეს და ჩვენ ისეთი ღირსეული ევროპის ჩემპიონატი ჩავატაროთ, რომელსაც ვსახურებთ ყველანი ერთად, მეც და მთელი ქვეყანაც. მოდი ტრადიციულად ბურძე ხელს მოგაწერინებ და მე ძალიან დიდი იმედი მაქვს, რომ აი ამ ბურძე როდესაც შემდეგ ეროვნული ნაკრების მთავარი მწვრთნელის ხელმოწერა იქნება დაფიქსირებული. ხო, სურათი აუცილებლად, რადგანაც მე უნდა დავდოთ. ძალიან დიდი მადლობა და მოდი გადავგვიღეთ ერთი ფოტო ისეთი ტრადიციული, რომ შემდეგ სამომავლოდ დავდო და ყველამ ნახოს.